კომპანიონი ცხოველების ყოლა სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება მსოფლიოში. ეს ტენდენცია ჩვენც არ გამოვრჩა და 2021 წლის დასაწყისში გაჩნდა იდეა აგვეშენებინა საწარმო ცხოველების საკვების წარმოებისთვის. 2023 წლის თებერვალში უკვე გავხსენით ახალი მაღალტექნოლოგიური ცხოველთა საკვების საწარმო, რომელიც აღჭურვილია თანამედროვე დანადგარებით, ლაბორატორიული ტექნიკით, ხარისხის მართვის სისტემით. საწარმოში დასაქმებულია 50-მდე მაღალკვალიფიციური ადამიანი. წარმადობა არის დაახლოებით 25,000 ტონა და ვაწარმოებთ კატისა და ძაღლისთვის განკუთვნილ მშრალ საკვებს. განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს ჩვენი ბრენდი ვინი, რომელმაც იმპორტი ჩაანაცვლა და ეკონომ სეგმენტში გაყიდვებით დღეისათვის პირველ ადგილზეა. პროექტი განხორციელდა დაახლოებით 15 მილიონ ლარიანი ინვესტიციით. აწარმოეს საქართველოში პროექტის ფარგლებში მივიღეთ მხარდაჭერა ზესხის პროცენტის სუბსიდირების ნაწილში, რამაც შესაძლებლობა მოგვცა მაღალი კონცენტრაცია მოგვეხდინა წარმოების ხარისხიან მშენებლობაზე, დანადგარებით დაკომპლექტებაზე და დაგვესაქმებინა ადამიანები. ჩვენი პროდუქტი იყიდება როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთაც. აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით, ჩვენ ხშირად ვმონაწილეობთ საერთაშორისო გამოფენებზე, რაც საშუალებას გვაძლევს აღმოვაჩინოთ ჩვენი პოტენციური მომხმარებლები სხვადასხვა ქვეყნებიდან, გავზარდოთ დაინტერესება ჩვენი პროდუქტის მიმართ და ამავდროულად აღმოვაჩინოთ ხარისხიანი ნედლეულის მომწოდებელი კომპანიები. წარმოდგენილი ვართ საქართველოში, სომხეთში, უზბეკეთში, ყაზახეთსა და მოლდოვაში. აქტიურად ვმუშაობთ საექსპორტო ქვეყნების არეალის გაფართოებაზე. დღეისათვის ვმუშაობთ ახალ პრემიუმ ბრენდის საკვებზე კომპეტენტო, რომელიც იქნება არა მხოლოდ საკვები ჩვენი ოთხფეხა მეგობრებისთვის, არამედ მომხმარებლებს გაუმარტივებს კომპეტენტურ მშობლობას და მისცემს მათ საჭირო ცოდნას ოთხფეხა მეგობრებზე ზრუნვისთვის.